ჰაიდარაბაში ძისა და ფალიაშვილის ქუჩების კვეთაში ისტორიული სახლის დაანგრევის ფაქტზე კომპანია 3000 ლარი დააჯარიმეს და სამუშაოების წარმოება შეჩერდა. ჰაჭერის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის აგენტოში აცხადებენ, რომ შენობა ძეგლის სტატუსი არ ჰქონდა მინიჭებული, თუმცა შესაბამისი პროცედურები უკვე დაწყებული იყო. ბათუმის მერი აცხადებს, რომ ფაქტზე შესაბამისი რეაგირება მოხდება. მშენებელი კომპანია განმარტებებს არ აკეთებს. ეს სახლი საკმაოდ დიდი ხანია დანგრეულია, ჯერ კიდე ჩემი მერობის უფლებამოსილების დაწყებამდე არის დანგრეული. რა თქმა უნდა, ჩემთვის ცნობილია, ვინაიდან ყველა კულტურული მემკვიდრეობის თუ მასთან გათანაბრებული შენობა არის ჩემთვის ძალიან მტკივნეული და მნიშვნელოვანი. რამდენადაც მე ვიცი, უშუალოდ ამ ძეგლს სტატუსი მინიჭებული არ აქვს კულტურული მემკვიდრეობის, მაგრამ ის ნამდვილად ძველი შენობა არის ჩვენი ქალაქისათვის. შემიძლია გითხრათ, რომ ზედამხედველობის სამსახურს ამ ფაქტზე გაკეთებული აქვს რეაგირება. დანგრევა გაკეთებული არის მესაკუთრის მიერ და გაკეთებული არის მერის ნებართვის გარეშე. შესაბამისად, ზედამხედველობის სამსახურს ჩატარებული აქვს მოკვლევაც და ყველა შესაბამისი რეაგირება სამსახურსთან დაკავშირებით. განხილვის პერიოდში შარშან 2017 წლის ივლისის ბოლოს ყოველგვარი ნებართვის გარეშე მოხდა სადემონტაჟო სამუშაოები ობიექტის, რაზედაც აჭარის სააგენტოს მიერ დაუყოვნებლი საქმის კურსში იქნა ჩაყენებული ქალაქ ბათუმის მერიის ზედამხედველობის სამსახური, რომლის მიერაც ასევე დაუყოვნებლივ იქნა ზომები მიღებული, გატარებული იქნა შესაბამისი სანქციები, იქნა დაწესებული ჯარიმის სახით, როგორც მე დამიდასტურეს. ამ ეტაპზე ობიექტზე არანაირი სამუშაოები არ მიმდინარეობს.